ევროკავშირის დროშა ჯერ ჩამოგლიჯეს და მერე დაწვეს. აი ამ ერთ წინადადებაში ჯდება. სინამდვილეში იმ აქციის მიზანი, რომელიც ვითომ სექსუალური უმცირესობების წინააღმდეგ პროტესტით დაიწყო და პოლიტიკური განაცხადით დამთავრდა. სინამდვილეში მოძალადე ჯგუფებს ჰქონიათ ერთადერთი პოლიტიკური გზავნილი, ევროკავშირის დროშა დაწვეს, სახალხოდ ჩამოგლიჯეს. ეს რადიკალებმა წუხელ პარლამენტის წინ მოახერხეს და პირდაპირ გვითხრეს ამით უკან რუსეთისკენო. საღამო მშვიდობისა წარმოგიდგენთ საჯარო პოლიტიკას, რომელსაც დღეს გავუძღვები მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. გადაცემა დღეს ძალიან მძიმე ვიდეო კადრებით უნდა გავხსნა. შეიძლება გაგიკვირდეთ კიდეც რატომ ხსნი ამ კადრებით, მაგრამ მოგვიანებით გეტყვით რატომაც. ეს კადრები Facebook-ზე გავრცელდა, Facebook მომხმარებელი უფლებადამცველი ტასოლო საბერიძე წერდა. ყველა მიცოდეთ რაც ხდება ბათუმში. მიუსაფარ ცხოველებს ქუჩებიდან ხიკავენ ბათუმის თავშესაფარი, ბათუმის მერიის დაკვეთი და ყრის ნაგავს საყველზე. ქალაქის იმიჯისთვის ცოტა ძაღლი რომ გამოჩნდეს, მიყავთ და სასიკვდილოდ წირავენ იქ ყველა ძაღლი მომაკვდავია და წამებით იხოცებიან. მომაკვდავები სიკვდილს ნატრულობენ. დედამიწაზე მათ ჯოჯოხეთი მოუწყეს. ამ კადრების გასაჯაროების შემდეგ გადაწყვეტა ბათუმის მერმა წასულიყო ბათუმის ნაგავს საყელზე. ამ თემას დღეს პირველ ხაზში გიორგი ნიორაძე განაგზობს. აი ასეთი დაუნდობელი ადამიანები დაიარებიან ამ ქვეყანაზე. ნაგავს საყელზე რომ ხრიან საბრალო უმცეო ცოცხალ ცხოველებს. ჩვენს გარშემო ხდება ეს ამბები და მე ალბათ აღარ უნდა გაგვიკვირდეს მეგობრებო, რატომ ამდენი სისასტიკე ირგვლივ. ბათუმის მერია რა ხდება თქვენთან? რა შემაძრწუნებელია ეს კადრები. ასეთი ჯოჯოხეთი როგორ დაუშვით თქვენს ქალაქში მეგობრებო, როცა ასეთ საშინელებას ვხედავთ მე პირადად აღარ მიჩნდება კითხვა საიდან მოდის ამდენი სისასტიკე ჩვენს ქვეყანაში. უმცეო ცხოველებს რომ ასე მოექცევიან, მე გადმოდიან ადამიანებზეც გვცემენ თავს, გვესხმიან, გვემუქრებიან, ჯოჯოხეთს გვიწყობენ. ის რაც ვნახეთ ჩვენს დედაქალაქში ამ დღეებში ჯოჯოხეთი იყო, აბა რა იყო, როგორ ასისხლიანებდნენ დედაქალაქის მთავარ გამზირზე ადამიანებს, სამოქალაქო აქტივისტებს, ჟურნალისტებს, ოპერატორებს. რაღაც უცნაური სისასტიკის დღეებია ჩვენს ქვეყანაში.
გუშინაც თქვი გადაცემაში და ახლაც მინდა გავიმეორო. გან არ მესმის. გან არ ვიცი რომ საზოგადოების უმრავლესობაში არაპოპულარულია სექსუალური უმცირესობები, მაგრამ სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა რომ გამოაცხადეთ, ეს რას ნიშნავს? ან ჟურნალისტების ცემა, ან თქვენთვის ესოდენ ვერასატან უმცირესობებთან, ან მათ მხარდასაჭერად გამოსულ ადამიანებთან. ქვებითა და მუშტებით დაპირისპირება რას ნიშნავს? რანაირი თავისუფლებაა ეს? რანაირი ადამიანობა? არავინ გვაიძულებს ხალხო შევიყვაროთ ვინმე, ვინც არ გვიყვარს. ძალით მოვიწონოთ თუ არ მოგწონს, მაგრამ მოგწონს თუ არა, ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი და სახელმწიფო ვალდებულია დაიცვას მათი გამოხატვის თავისუფლება. ესაა დემოკრატიული ქვეყნის თანაცხოვრება, მათთან ერთად ვისი დანახვაც შეიძლება შენ არ გინდოდეს. ჩვენ გვეუბნებიან, რომ არ სურთ გაირყვნან მათი შვილები და ამიტომ მოაწყეს ამ დღეებში ადამიანების საჩვენებელი ჩაქოლვა. მეგობრებო, განა გარყნა ადამიანის უფლებების პატივისცემა, თუნდაც განსხვავებულის, თუნდაც თქვენთვის მიუღებლის და გარყნა არაა ის, რაც გუშინზე მოძალადეებმა აქციაზე მიყვანილ საკუთარ შვილებს აყურებინეს. ესაა კარგი მშობლობა, ესაა მოყვასის სიყვარული. ასე ძალიან რომ გიყვართ ტრადიციებისა თუ რელიგიის სახელით სხვების დამონატება, ეს უნდა ვაყურებინოთ და ვასწავლოთ პატარა ბავშვებს. მუშტით როგორ უნდა დაუპირისპირდეს მისგან განსხვავებულს. ეს გვასწავლა ჩვენმა რელიგიამ, რომლის სახელითაც გამოდიხართ და აწყობთ ლამის ბართლომეს ღამეებს. ამას გვასწავლის ჩვენი რელიგია? დაასისხლიანო ჟურნალისტები ან ნებისმიერი გამვლელი, ვინც თვალში არ მოგივა. ამ მაგალითები და სისასტიკით უნდა ვზარდოთ შვილები? არ მგონია. დღეს მინდა რაღაც მოგიყვეთ, რაღაც აგიხსნათ ისეთი, რაზეც აქამდე არ მისაუბრია. მინდა მოგიყვეთ მეც თავად, როგორ ნელ-ნელა და ნაბიჯ-ნაბიჯ მიმიყვანა ჩემმა ცხოვრებამ იქამდე, რაზეც ახლა უნდა გესაუბროთ. ჰაერზე კი არ ვამბობ, რომ სხვების თავისუფლებასაც დაცვასაც, სხვების თავისუფლების დაცვასაც თურმე სწავლა უნდა. საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი. 2 დღეა სოციალურ ქსელში ვიღაცები მახსენებენ, მთაგავენ, წლების წინ ჩემს მიერ ნათქვამს მახსენებენ. იყო დრო, როცა მეც ღიად გამოვხატავდი ხოლმე ჩემს უარყოფით დამოკიდებულებას მსგავსი აქციების მიმართ, პრაიდის მარშის ჩატარების. მე არ მიყვარს უპასუხო კითხვები, ვინც მიცნობს კარგად იცის, არ მიყვარს. თუნდაც ის ჩემთვის ყოვლად მიუღებელ ადამიანებს კონდეთ, თუ მიმაჩნია რომ ეს შეკითხვა პასუხის გაცემას მოითხოვს. აი მეკითხებიან, რატომ ვუჭერ დღეს მხარს უმცირესობების თვითგამოხატვას, თუ იყო დრო, როცა სხვანაირად ვფიქრობდი. ეხლავე მოგიყვებით რატომაც. მოგიყვებით სრულიად გულწრფელად, მიჭირს, არ მეხალისება დამიჯერეთ, მანერვიულებს ამ თემაზე საუბარი, მაგრამ საჭიროდ ჩავთვალე მოგიყვით. დღეს მე 50 წლის ვარ. უკვე საკმაოდ დიდი იმისთვის, რომ ჩემს ყველა განცხადებაზე და გადადგმულ ნაბიჯზე გავცე პასუხი ნებისმიერ შეკითხვას. წლების განმავლობაში მეც, ისევე როგორც უამრავი ადამიანი ამ ქვეყანაში, ნელ-ნელა გავიზარდე. წლების განმავლობაში მეც მომიწია გამეშუქებინა თან არაერთხელ, როგორ ძალადობენ განსხვავებულ ადამიანებზე ჩვენს გარშემო, როგორ კლავენ მათ თავიანთი განსხვავებულობის გამო, როგორ ამცირებენ, როგორ შეურაცხყოფენ, როგორ არაძლევენ მუშაობის და ელემენტარული არსებობის საშუალებას. მოდით შევთანხმდეთ, რომ შეუძლებელია ეს მოგწონდეს ადამიანს. შეუძლებელია არ განერვიულებდეს, როცა ჩაცმულობის, ვარცხნილობის და პირადი ცხოვრების გამო ხედავ როგორ სცემენ ადამიანებს. პირდაპირ ეთერიდან ბოდიშიც კი მაქვს მოხდილი მათთვის, ვიზზე ძალადობასაც წლების წინ ისე მტკივნეულად ვერ აღვიქვამდი იქამდე, ვიდრე მე პირადად არ შემეხო, ვიდრე მე პირადად არ გამომაჭენეს მთელი ქვეყნის დასაცინად. რამდენიმე წლის წინ, როცა პირადი ცხოვრების კადრების გასაჯაროებით მაშანტაჟებდნენ, თუ არ წავიდოდი ტელევიზიიდან. მახსოვს რა მძიმედ გადავიტანე ის პერიოდი, მორალის სახელით რომ მაქილიკებდნენ, მლანძღავდნენ, მიწერდნენ, რომ ისე სწორად უნდა მეცხოვრა პირადი კადრებით ვერავის დავეშანტაჟებინე. მიწერდნენ, რომ მე თურმე ამორალური ვიყავი, რადგან პირადი ცხოვრება მქონდა, ხო და მაშინ გული რომ კინაღამ გამისყდა.
აი მაშინ მივხვდი, როგორ ვწოდავდი იმ ადამიანების მიმართ, ვის უმძიმეს პრობლემებზეც, რომელიც სწორედ მათი პირადი ცხოვრებისგან შეექმნათ, ადრე თვალს ვხუჭავდი, არ ვხედავდი. აი მაშინ 2016 წელს ჩემზე განხორციელებული მორალური ტერაქტის პერიოდში მივხვდი, რომ ჩემი თავის დასაცავად, გადასარჩენად, ერთადერთი გამოსავალი იყო ხმა ამომეღო, მეყვირა, ყველასთვის მეთქვა, რომ პირადი ცხოვრება სირწყმილი არ იყო, რომ უნდა დავპირისპირებოდი ყველა ბოროტს, ვინც მორალის სახელით ელავდა ფეხქვეშ ჩემს უფლებებს. დამიჯერეთ. აი მაშინ მივხვდი, რომ ყველა ადამიანი იქცევა სწორად, ვინც თვით გამოხატვისთვის სხვა გზას ვეღარ ხედავს, ხმამაღლა ყვირელის ქუჩაში გამოსვლის საკუთარი უფლებებისთვის ხმამაღლა ბრძოლის გარდა. როცა ისეთ საშინელებასთან უწევს დაპირისპირება, რაც არაერთხელ გვინახავს და რაც გუშინაც ვნახეთ და გუშინწინაც. მაშინ მივხვდი, რომ ამ დროს ხმამაღლა უნდა იყვირო, უნდა ჩაატარო საპროტესტო აქციაც, ისევე როგორც მეც მონაწილეობდი 2016 წელს იმ აქციაში სხვებთან ერთად, რომელიც პირადი ცხოვრების შანტაჟის გასაპროტესტებლად გამართა საზოგადოების ნაწილმა. როცა მე შემეხუე ეს სანერვიულო, აი მაშინ შემცხვა ყველა იმ ადამიანის, ვისი პრობლემების დანახვაც არ მინდოდა და ყველას მოუხადე ბოდიში. ხომ იცი ცხოვრება რომ ასეთია, დავიდოთ მოდით გულზე ხელი და საკუთარ თავებს გამოვუწყდეთ, რომ ძირითადად ასე ხდება ცხოვრებაში. სანამ შენ არ შეგეხება სხვისმა სადარდებელმა და პრობლემამ შეიძლება არ შეგაწუხოს, შეიძლება ხშირად ვერც გააცნობიერო, რამდენად მძიმეა, როცა მორალის სახელით უპირისპირდებიან სხვას, იქამდე ვიდრე შენ არ დაგიპირისპირდებიან. სანამ შენ არ ატირდები და გული არ გადისკდება, მანამდე ვერ აცნობიერებ, რამხელა ბოროტებაა სხვისი ქილიკი პირადი ცხოვრების და თავისუფლების გამო. მართლა ასეთია ცხოვრება, სანამ შენს კართან არ დაიჭოქებს აკლემი, მანამდე ხშირად არ გტკივა სხვისი ტკივილი. ამიტომ თანავგრძნობ მე უკვე ასე ღიად ადამიანების თვით გამოხატვის ნებისმიერ აქციას, რომელიც თავისუფლებისთვის ბრძოლის ერთადერთ გზად რჩება ამ ქვეყანაში. ბევრჯერ მithქვამს, რომ იმ 2016 წლის მარტმა მთლიანად შეცვალა და თავდაყირა დააყენა ჩემი ცნობიერება, ჩემი ცხოვრება და იმ საშინელი მარტიდან მოყოლებული ერთადერთი რითიც ვარ დაკავებული, როგორ დავუდგე ჩემივე გადაცემებით ნებისმიერ ადამიანს გვერდით, ვისი პირადი თავისუფლებაც ილახება. აი ახლაც გესაუბრებით პირდაპირ ეთერიდან და ზუსტად ვიცი, რომ ბევრი თქვენგანი გამლანძღავს, ზოგი შემაგინებს, გამაქილიკებს ისევ ამ სიტყვების გამო, მაგრამ მაინც ვსაუბრობ თქვენთან და არ გისურვებთ ის განიცადოთ, რაც მე განმიცდია, როცა ასეთი საშინელი ბულინგის და მორალის სახელით შანტაჟის მსხვერპლი გავხდი. არ გისურვებთ, რომ თქვენც გამოსცადოთ ის თავდასხმები, რაც ბევრ სხვა ადამიანს განუცდია ამ ქვეყანაში ჰეტეროსექსუალს თუ უმცირესობის წარმომადგენელს პირადი ცხოვრების გამო. ღმერთმა დაგიფაროთ და თქვენც რომ აღმოჩნდეთ როდესმე ასეთ დღეში, ან თქვენი ოჯახის რომელიმე წევრი, ან ძალიან ახლობელი ადამიანი, მხოლოდ მაშინ მიხვდებით რა ბოროტებაა, რამდენად მძიმეა სხვებს განუსაზღვრო წესები, თუ როგორ უნდა იცხოვრონ, როგორ უნდა იფიქრონ, როგორ უნდა ჩაიცვან, სად რა აქცია უნდა მოაწყონ. როცა შენს უფლებებს ფეხქვეშ თელავენ, დისკრიმინირებული ხარ, ერთადერთი გამოსავალი ამ დროს პირადი გამოცდილებით გიყვებით არის ხმამაღლა ყვირილი, შენი სათქმელის საქვეყნოდ გამოტანა, შენი ღირსების მარშის ჩატარება, შენი თავისუფლების აქციის ჩატარება, თუნდაც ერთი კაცის აქციის ჩატარება, იმის ხმამაღლა ყვირილი, რომ ცხოვრობ ქვეყანაში, სადაც პირადი ცხოვრება თურმე საბედნიეროდ მცირე ნაწილისთვის, მაგრამ მაინც სამარცხვინოა. ხო და ამიტომ დგავარ ამ ადამიანების უფლებების დაცვის მხარეს. იმიტომ დგავარ, რომ უკვე ზუსტად ვიცი რა არის ტკივილი, რომელსაც ვიღაც ციციკორეები გვიყენებენ მორალის და რელიგიის სახელით, გვაყენებენ უпроსწორად. აი ეს მინდოდა ამეხსნა დღეს თქვენთვის. მაპატიეთ ჩემი მეტისმეტი გულწრფელობა.
ემოციებიც კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ არის მარტივი აი ამ დღეების ჩემთვის გახსენება, მაგრამ ეს თემა და ეს კითხვა დღეს ჩემგან მოითხოვდა პასუხს და ის სრულიად გულწრფელად გიპასუხეთ და მოგიხევით. ჩემი ცხოვრების 50-მე წელს უკვე ზუსტად ვიცი, რომ ერთადერთი რის გამოც ბოლომდე შემიძლია ვიბრძოლო, დავიხარჯო, შევასყდე ესა ადამიანის თავისუფლების დაცვა, თან თუ ეს ადამიანი არის უმცირესობაში. ეს ძალიან რთული გზა და ალბათ ყველამ უნდა გავიაროთ ეს გზა. ნამდვილ თავისუფლებამდე უნდა ვისწავლოთ რა არის ნამდვილი თავისუფლება. არა მხოლოდ ჩვენი თავისუფლება, არამედ სხვისიც. თუნდაც გადავიტანოთ ის, რაც გუშინ თუ გუშინ წინ მოგვიწყეს. გვიერთდება საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი და მეგობარი. მას მერე რაც სწორედ იმ საშინელი 2016 წლის მარტში, რომელიც ეხლა გავიხსენე, როცა შანტაჟს გვიწყობდნენ, გამოვიდა და ხმამაღლა თქვა მაშინ მოქმედმა პრეზიდენტმა, რომ პირადი ცხოვრება არ იყო სირცხვილი და თავისუფლება იყო ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ამ ქვეყანაზე. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩემი სტუმარი. აი არ ვიცი, მე ვთქვი ჩემი სათქმელი. არ არის მარტივი ამ თემებზე საუბარი. არ არის მარტივი. კიდე ერთხელ მადლობა გითხრა შენი აი დაუღალავი ბრძოლისთვის და იმიტომ რომ აი ესეთ შესავალს აკეთებ, იმიტომ რომ ამ ბრძოლაში ხარ და იმიტომ რომ შენნაირ ადამიანებზე ეგება თავისუფლება ამ ერის. შენი გამბედაობით და იმ პათოსით და იმ სიძლიერით, რომლითაც შენ მიმართავ მაყურებელს, შენ არა მარტო საკუთარ თავს ათავისუფლებ, ან იმ ადამიანებს, ვისაც თავისუფლებისკენ ნაბიჯის გადადგმა უნდა. შენ ამ საზოგადოებას, მათ შორის აი ამ ფსევდოციციკორეებს თუ არ ვიცი რა, რაც არიან, ეს კარგად არის ნატრის ხეში, არა მარტო ციციკორის სახე, არამედ უკან რაღაცა დელგმა, რომელიც მოდის იმისთვის რომ მოკლას მარიტა, აი ამ თელ ხალხსაც აძლევ თავისუფლებას, იმიტომ რომ აი ესეთი განცხადებებით დგება ქვეყანა, ესეთი განცხადებებით დგება საზოგადოება, ესეთი განცხადებები აბალანსებს ხვალინდელ დღეს, რომელიც ძალიან შერყვნილი და შელახულია გუშინდელი და გუშინწინდელი კოშმარით, რაც იქნა მოწყობილი ჩვენი ეროვნების და ჩვენი სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. გიორგი, მოდი შენობით მოგმართავ. შენ იცი, რომ მე ძალიან დიდ პატივს გცემ და ჩემთვის ხარ განსხვავებული პრეზიდენტი, იმიტომ სწორედ რომ მაშინ, როდესაც პირადი ცხოვრების გამო, აი სწორედ მორალის სახელით ლამის შემაჩვენა ნახევარმა ქვეყანამ, არა მხოლოდ მე, შენ იცი რა ცუდა თუ არა, ხა მიჭირს ამაზე ლაპარაკი, ძალიან რთულია, მაგრამ შენ გამოხვედი და მაშინ შემეხი შენს თავზე გადაიტანე ის დარტყმა, რაც ჩვენს მიმართ იყო გამოსროლილი და დღეს სტუმრობა სწორედ ამიტომ გთხოვე. მინდა რომ შენ აუხსნა ამ ქვეყნის მოქალაქეებს, ადამიანებს, რას ნიშნავს თავისუფლება. მე გულწრფელი ვიყავი წეგან. სულ ცივი მაქვს იცი ხელები ხა, აი რო დავასრულე ეს ჩემი მონოლოგი, იმიტომ რომ რთულია ეს ყველაფერი და მე მინდა აუხსნა შენ ჩვენს მსმენელს როგორ უნდა ვისწავლოთ თავისუფლება, რა არის რეალურად თავისუფლება და როგორ ნაბიჯ უნდა მივიდეთ იქამდე, რასაც მართლა თავისუფლება ქვია. ინგა, მე მახსოვს ის დღე და მე მახსოვს ის რაღაც გამოვვალობის განცდა, რომელიც მაშინ მქონდა სანამ გავაკეთებდი განცხადებას და ზუსტად ამაზე ვფიქრობდი, რომ ხა გამოვიდე და ზოგადად დავგმო, რომ ცუდია, ან ეს ამაზე ჭორაობა ცუდია, ან რაღაც ასეთი პოზიციიდან არ იქნებოდა სწორი მაშინ ჩემი ლაპარაკი და მაშინ მე ბუნებრივად მივხვდი, რომ მე უნდა გამოსულიყავი და გვერდით დამდგარიყავი იმ ადამიანებისა, რომელთაც წინააღმდეგაც წინააღმდეგაც არის მიტანილი იერიში და მაშინ მე ვთქვი სექსზე არა თეორიულად, არამედ ვთქვი ჩემ საკუთარ თავზე, რომ მე მაქვს და ეს ამის არ მცხვენია, იმიტომ რომ საკუთარ თავზე უნდა გადაიტანო და არა უბრალოდ თეორიულად ისაუბრო. მაგრამ თუ დაუბრუნდებით იმას, რაზე საუბრობთ ჩვენ ხა და რა პრობლემას განვიხილავთ. იცი რაშია საქმე, ინგა, ჩვენ გვართმევენ, დღეს ბრძოლა არის ძალიან ორგანიზებული,
და ძალიან მიზანმიმართული. ჩვენ გვართმევენ ჩვენ სამშობლოს, ჩვენ გვართმევენ ჩვენს ეროვნებას, ჩვენ გვართმევენ ჩვენ ქართველობას და ჩვენ ქრისტიანობას. ეს აღარ არის თეორიული საუბარი. ეს არ არის საუბარი ზოგადად გენდერულ თემაზე, LGBT თემაზე, ძალადობაზე. ეს არის რეალურად დღეს მიაქვთ ჩვენგან ჩვენი სამშობლო. აი ეს მინდა ზუსტად რომ კარგად გავშალოთ. ანუ ცუდია დასავლეთი ჩამოვხიეთ ევროკავშირის დროშა, დავწვით ევროკავშირის დროშა. აი დასავლეთი თავისი ფასეულობებით არის მიუღებელი. რეალურად ხომ ჩვენ დაგვანახა აი ამ განცხადებებმა, ხო, რეალურად რაც მოვისმინე და იგივე ევროკავშირის დროშის ჩამოხევამ და დაწვამ, რომ სინამდვილეში ეს არის წმინდა რუსული თამაში და წმინდა მცდელობა იმისი, რომ მიაბან ისევ ქვეყანა უკან კრემლს. აბსოლუტურად გეთანხმები ინგა, ეს დროშის ჩამოხევა და მთელი ეს სიმბოლიკა, მთელი ეს კოორდინირებული იდეოლოგიური მანქანა, რომელიც მოდის ჩრდილოეთიდან, მაგრამ სანამ ჩრდილოეთზე და დასავლეთზე ვილაპარაკოთ, მე მაგას გეუბნები, ჩვენ გვართმევენ ქართველობას. ამაშია მთელი პრობლემა. ეს დღეებია ძალიან მძიმედ ვარ და როგორც დღეს დავუშვათ მე და შენ ერთმანეთს უზიარებთ, თუ მინდა რომ რაღაც გაზიარებაში ვიყო და ამიტომ სულ ვაჟაბშაველას ვკითხულობ იმისთვის რომ მორალურად გავმაგრდე. ამიტომ ვკითხულობ, იმიტომ რომ ჩემი თანამოზიარე მინდა ქართველობაში დავინახო და ჩემი სიმტკიცე როგორც ქართველისა გამიმტკიცო, ამისთვის მჭირდება მუდმივად ვაჟაბშაველას კითხვა როგორც თერაპიისა. და საქმე იმაშია, რომ ეს ქვეყანა ინგა არის ვაჟაბშაველაც, ილია ჭავჭავაძეც, ექვთიმე თაყაიშვილიც, მაგრამ არის ბერბიჭაშვილიც, არის ორჯონიკიძეც, არის ბერიაც და არიან კიდე სხვები. დღეს ჩვენ დაგვაყენეს აი ამ არჩევანის წინაშე. სანამ დასავლეთზე და ჩრდილოეთზე გადავიდოდეთ, აქ ჩვენ მიწაწყალზე, ჩვენ საკუთარ სამშობლოში აი აქ დაგვიყენეს ესეთი კითხვა, რომელის ქვეყანას გავაგზავნებთ, ვაჟაბშაველას ქვეყანა იქნება, თუ იქნება ბუდუმდივანის ქვეყანა. ეს კითხვა ინგა ყველაზე დრამატულია, იმიტომ რომ მე როგორც შენ გადაწყვეტ ვინ ხარ ილია ჭავჭავაძის მიმდევარი თუ ხარ, ბუნებრივია შენ ორიენტაციას აიღებ დასავლეთზე, ბუნებრივია შენ ორიენტაციას აიღებ ევროკავშირზე, მაგრამ თუ შენ ხარ ორჯონიკიძის და ბუდუმდივანის მიმდევარი, შენი გზაც ძალიან განსაზღვრულია, ეს არის გზა ჩრდილოეთით. ამაში არის საქმე. ძალიან იოლად მოხდა დათმობა ტერმინის ქართული ტრადიციები, ქრისტიანული მორალი. ძალიან იოლად დაუთმო ქართულმა საზოგადოებამ ეს ტერმინები და მისცა და ისე საუბრება დაუშვათ დღეს თავის მოქალაქეებს, ქართული ელიტა, რომ იცით რა შესაქმე, რაღაცა სხვა ადამიანის ჩაგვრა, ცუდია, იმიტომ რომ ევროკავშირს არ მოეწონება ეს. რა შუაშია ევროკავშირს არ მოეწონება, რა შუაშია რომელიღაცა პოლიტიკოს არ მოეწონება და ასე შემდეგ. მეორე ადამიანის ფეხქვეშ გათელვა, ეს არის ის რაც ვაჟაბშაველას არ მოეწონება და აქედან გამომდინარე არ უნდა მივიღოთ. ჩვენი ქვეყნის გადაქცევა ტოტალიტარულ სახელმწიფოდ და ტოტალიტარულ მენტალობად მოეწონება სერგო ორჯონიკიძეს. ეს ამის მცდელობა დაინახეთ, გიორგი, დაინახე შენ. სრულიად. კი, აი რაში რითი მაშინ ტოტალიტარულ სახელმწიფოდ გადაქცევა. აი ამ საფრთხეებზე მინდა ეხა შენ უფრო მეტად გაშალო პასუხით. რაში გამოიხატება ეს? ნახე რაშია საქმე, ინგა შეხედე. ესე იგი, ხდება გარკვეული ელექტორატის მობილიზება, ამ ელექტორატის მობილიზების პარალელურად ეს არ არის, ასე ვთქვათ, რაღაც სუსტი მანქანა. ამ მანქანას ყავს თავისი მედია რესურსი, ამ იდეოლოგიურ მანქანას ყავს თავისი იდეოლოგიური რესურსი, რომელიც არის საქართველოს საპატრიარქოში და სამწუხაროდ ბევრი სასულიერო პირის სახით. ამ მანქანას ყავს თავისი ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც არის საქართველოს ხელისუფლების სამივე შტოში. და ჩვენ ასე ვლაპარაკობთ, რომ ეს მანქანა კოორდინირებულად მოქმედებს. ანუ იდეოლოგიური საფუძვლის ქვეშ, რომელსაც ახორციელებენ ეს სასულიერო პირები, რომლებიც რატომღაც ქრისტიანობის სახელით ქადაგებენ ადამიანების, ასე ვთქვათ, დევნას,
აი ეს იდეოლოგიური მანქანა იწყებს ამას ყველაფერს, შემდეგ გადააქვს ფინანსური რესურსით ეს კონკრეტულ ორგანიზებულ დაჯგუფებებში, რომელთაც ასე ვთქვათ, ფონს უქმნის და მწვანე შუქს უნთებს სახელმწიფო მანქანა და ეს ყველაფერი ნელ-ნელა გადადის უკვე ელექტორალურ ხმებში. გიორგი, ერთი წუთით შეგაწყვეტინებთ, აი, როდესაც თქვენ ამ სამ მანქანაზე ისაუბრეთ ეხლა და პირველი იდეოლოგიური როცა ახსენეთ, საპატრიარქო დაასახელეთ ამ კონტექსტში. ამ შემთხვევაში თქვენი ბავშვობის მეგობარზეც საუბრობთ, მაპატიე ძალიან ცუდად ვიქცევი, შეიძლება ეხლა აი ზუსტად ამ აქცენტს რო ვაკეთებ ჩემს კითხვაში, მაგრამ მოსაყდრე შიო არის, როგორც ვიცი, თქვენი ბავშვობის, თქვენი სიყრმის და არ ვიცი, მთელი ცხოვრების მეგობარი. აი თუ გისაუბრიათ მასთან, მასაც თუ გულისხმობთ, როდესაც საპატრიარქოს როგორც იდეოლოგიურ მანქანას აი ამ სამი მანქანიდან პირველ რიგში ასახელებთ. ინგა, მე ძალიან ნათლად ვაყალიბებ ჩემ პოზიციას, მაგრამ გთხოვთ ბოდიშს იმასთან დაკავშირებით, რომ მე არც ჩემ მეგობრებზე არ მინდა სახელდობრ საუბარი. მაგრამ როდესაც და ამიტომ ამ პასუხს მესმის თქვენი, ამიტომაც დაგისვით კითხვა ბოდიშის. მეც ესეთი ადამიანი ვარ, ძალიან მიჭირს, როდესაც ძალიან ახლო მეგობრებს ეხება საქმე რაღაცეებისთვის სახელის დარღვევა. არ არის საბოდიშო, მე ამას ვამბობ და ღიად ვამბობ, ჩემ მეგობარზე არ მინდა ვისაუბრო პიროვნულად. მაგრამ, როდესაც საპატრიარქო აკეთებს განცხადებას, რომ მომავალში მუდმივად ესე იქნება, როცა საპატრიარქო წარმომადგენლები ორგანიზებას უკეთებენ ამას ყველაფერს, როცა საპატრიარქოს წარმომადგენლები აი უკვე აი ამ ფორმით, ძალადობის ფორმით თბილისს აკონტროლებენ, ქუჩებს აკონტროლებენ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ყველაფერი, ხო, იმ მანქანაში, რაზეც მოგახსენებდით, კიდე ყველაზე უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არის იდეოლოგიურად პირდაპირ დაკავშირებული მოსკოვს. ეს არ არის ჭორი. მე არ ვლაპარაკობ, რომ ვიღაცა სადღაც უნახე, ვიღაცას ელაპარაკებოდა. არა, მე ვამბობ, რომ ეს იდეოლოგია ძალიან ერთმნიშვნელოვნად არა მარტო საქართველოში, მსოფლიოს ბევრ კუთხეში ხორციელდება მოსკოვის მიერ. ამას არც მოსკოვი მალავს, ამას არც ასე ვთქვათ, ის რუსი იდეოლოგიები არ მალავენ, ამას უბრალოდ უნდა დანახვა. ეხლა შეხედეთ რა ვითარება გვაქვს. ანუ გვაქვს საპატრიარქოში თავმოყრილი ფრიად ძლიერი ეკონომიკურად და პოლიტიკურად ჯგუფი, რომელსაც ძალადობაზე უკვე აღებული აქვს, ასე ვთქვათ, ლიცენზია. ეს ჯგუფი იდეოლოგიურად გვთავაზობს ჩვენ აი ამ ახალ რაღაცა ფორმებს საზოგადოების კონტროლისა, რომელიც მარტივად რო ვთქვათ, არის ტერორი. ეს არის ტერორი. ანუ საპატრიარქო ეხა თქვენი ლოგიკით რუსულ პოლიტიკურ თამაშს თამაშობს, გიორგი? ასე გავიგო. საპატრიარქო ყოველ შემთხვევაში ის განცხადებები მე ამიტომაც სახელდობრ არ განვიხილავ და არა ყველა სასულიერო პირზე ვლაპარაკობ, მაგრამ ის განცხადებები რაც არის საპატრიარქოდან ოფიციალურად და ის მოცულობა სასულიერო პირებისა, რომელიც ამ თემებში მონაწილეობენ და ამ მიმართულებით ქადაგებენ, მარტივია. ეს არის რუსეთთან ორგანიზებული შეტევა დასავლეთზე და არა მარტო დასავლეთზე, მე მინდა ყოველთვის ხაზი გაუსვა საქართველოზე. იმიტომ რომ პირველ რიგში საქართველოა და მერე არის ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანი. და წარმოიდგინეთ, ეს არის რუსეთის მხარდაჭერა, ეს არის იდეოლოგიური სტაბილურობა აქ, ეს არის ხელისუფლების მიერ ამისი, ასე ვთქვათ, ამისთვის მწვანე შუქის ანთება და ბოლოს ევროკავშირის დროშის ორჯერ დაწვა ქვეყნის მთავარ მოედანზე. ხო, ნუ წარმოუდგენელია. მეტი რა უნდა გააკეთონ, მართლა რა გააკეთონ, ეხლა რანაირად გვითხრან, რა არის მათი პოლიტიკური გეზი და რა არის მათი პოლიტიკური არჩევანი. სადღაც ყოჯრის ტყეში ხوار დაწვეს ევროკავშირის დროშა 2 დღე ზედიზედ. ინგა ქვეყნის მთავარ მოედანზე, სადაც არის სრული შესაძლებლობა დროშის დაცვა. ხო და აი მე არ მესმის უხელს სად იყო ხელისუფლება, გიორგი? აი პირდაპირ კითხავთ, მოდით რა მიპასუხეთ. ეხლა თქვენ დროშის დაცვა ახსენეთ და ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი დღეს რომელიც საუბრობდა ამბობს, რომ ბარბაროსობა იწყება სწორედ დროშების დაცვით. დღეს გავიდა ხელისუფალი ძალიან სუსტი განცხადება იყო ეხლა
მე მას მოველოდი ბევრად უფრო ძლიერ განცხადებას, იმიტომ რომ როცა შენ დროშას კიდევ უბრალოდ ნაჭერს ხوار კიდევ, ინგა დროშას აქვს თავისი სიმბოლიკა და თავისი ემოცია. დროშის დაკარგვა იყო ყველაზე დიდი შეურაცხყოფა ომის ბრძოლის ველზეც კი და სიცოცხლეები ეწირებოდა დროშის გადარჩენას. ომის დროს, როდესაც ომში ხარ. ეხლა წარმოიდგინეთ შვიდობიან დროს ქვეყნის მთავარ მოედანზე ორჯერ გიწვავენ დროშას. ამაზე უფრო სიმბოლური და რაღაცის მთქმელი ვინ არიან ამ დროშის დამკიდებლები, ვინ აღმართა ეს დროშა. აი ამაზე უფრო მეტის მთქმელი ჩვენთვისაც და მათთვისაც მეტი რა უნდა იყოს. იმიტომ რომ ეს არ არის ნაჭერი. ეს არის სიმბოლო, რომლის გულისთვისაც ადამიანები თავს წირავენ. და იმ დროშის როცა აღმართავ იმ დროშას, შენ უნდა მზად იყო რომ ის დროშა შენი სიცოცხლით დაიცვა. ეს არის დროშა, თორე რაღაცა ფერადი ნაჭერები შეგიძლია სადაც გინდა იქ დაკიდე. ხო, მაგას დიზაინერობა ქვია და ამას კიდე ქვია ქვეყნის სიმბოლიკა. აქედან გამომდინარე, მე მგონი ძალიან ნათლად ყველას უთხრა ამ პოლიტიკურმა ჯგუფმა რა უნდა და როგორ აპირებს ამის გაკეთებას და აი რაღაცა იცით რა შეიძლება ამაზე რაღაცა მარკეტინგი ეს პოლიტიკური ჯგუფი ხელისუფლების ჯგუფი არის თუ არა აი ეს მაინტერესებს ანუ მე მაგალითად ჩემ პოზიციას ღიად ვიტყვი და გუშინაც თქვი გუშინ წინაც თქვი 100-დან 100%-ით მჯერა რომ ეს ხალხი გამოიყვანა ხელისუფლებამ ღარიბაშვილი ყოველთვის იყო შემჩნეული მაპატიეთ ვისაც ეს არ მოგეწონებათ აი ამ რაღაც რადიკალურ შავრაზმულ დაჯგუფებებთან კავშირში გამოიყვანა და ჩემი განცდა არის ასეთი პირდაპირ გზავნილი ჟურნალისტებზე ჩატარებული სპეცოპერაციით სწორედ ოცნებამ ამ ჯგუფების რადიკალების ხელით გაუშვა თავის ამომრჩეველში სადაც დაინახავთ მიკროფონიანებს და კამერიანებს სცემეთ, იმიტომ რომ არ უყვარს ამ ხელისუფლებას მედი აბას ხვანაირად როგორ უნდა ავხსნათ არც სპეცრაზმი გამოყვანილი არც რაოდენობა პოლიციელების დამეთანხმებით ხო ალბათ ამაში ბუნებრივია ინგა ჩვენ იცით რა აღარ უნდა ამ თემებზე აღარ უნდა ვილაპარაკოთ რაღაცა მოსაზრების ფორმით რომ ალბათ ეს ასეა აი 55 ადამიანში 14 ჟურნალისტი რო ყავს ნაცემი რაზე ნადირობდნენ ის ხალხი რაზე ნადირობდნენ ფრინავს პილოებზე ნადირობდნენ და შემთხვევით 54 ჟურნალისტი ეცემათ ან როდესაც სრულიად სხვა თემიდან მიდიხარ და იღებ იმ კარვებს რაც არის პარლამენტის წინ რა პოლიტიკური მიზანი შეიძლება ქონოდა ამას ყველაფერს უტიფრობის მიღება და უტიფრობის ასე ვთქვათ მიღება და ამაზე პასუხის არ გაცემა ძალიან არასწორია ამ ვითარებაში ძალიან მარტივია ეს არის პრორუსული სცენარი ეს არის უბრალოდ პრორუსული არა ბოდიში ეს არის რუსული სცენარი რუსული იდეოლოგიური მანქანით გატარებული იმ იდეოლოგიურ რუპორში რომელიც დღეს სამწუხაროდ თავმოყრილი არის სასულიერო პირებს შორის და განხორციელებული ხელისუფლების მხრიდან რომელსაც მისცა ამას მწვანე შუბი მადლობა გიორგი უტიფრად დგება ევროპელებთან ერთად მადლობა და ბოლოს უნდა ვთქვა რა უცნაური რამ არის ეხლა წეღან კი გითხარით რომ მეგობარზე უნდა დაგისვა კითხვა და მაპატიეთქო და აი ამ რუსულ ძალებზე რო საუბრობთ ასევე თქვენი სიყრმის მეგობრობა შიოსთან მეუფე შიოსთან ერთად საქვეყნო ცნობილი არის ლევან ვასაძესთანაც ანუ რაღაცნაირი განუხრელი მეგობრობა მე მგონი მთელი ცხოვრების და რანაირად მოხდით აი ამ მეგობრობაში ან მერე როდისაც და თქვენი გზები ლევან ვასაძე მაპატიეთ ისევ მეგობარზე უნდა კითხოთ და თქვენი პასუხი სრულიად გასაგები იქნება ჩემთვის ბოლო კითხვა ლევან ვასაძე გამოუშვა თუ არა რუსეთმა აქ სწორედ აი ამ გეგმის განსახორციელებლად მიპასუხე და საიდან არ მითხრათ რომ ბავშვობიდან აკავზივარო მაგრამ ბავშვობიდან თქვენი მეგობრები არიან საპატრიარქოს მთავარი ვინც არის მეუფე მოსაყდრე მეუფე შიოც და ლევან ვასაძეც აი ეს არის ჩემი ბოლო კითხვა და ყველაზე ძალიან ამაზე მაინტერესებს პასუხი
აჰა, ინგა ამერიკოს სასამართლოში არის ესეთი პასუხი, რომ მე ვიღებ მეხუთე შესწორებას, რაც გულისხმობს იმას, რომ მე მაქვს უფლება სასამართლოში არ გავცე პატე პაპრავკა, რომ მე მაქვს უფლება არ გავცე რა ამ კითხვებს პასუხი, იმიტომ რომ ისინი არის ჩემ ასე მე მეხება და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვიღებ ამ მეხუთე შესწორებას ლევანი ახლა მკურნალობს ერთადერთი ლევანს უსურვებ გამოჯამრთელებას მალე, მაგრამ სამწუხაროდ ინგა მე ვარ ადამიანი, რომელიც მე მგონი საუბრობ ღიად და უკან არ ვიხევ განცხადებებზე, მაგრამ მე ვარ ადამიანი, რომელსაც ყავს მეგობრები და არ მინდა მეგობრებზე უარყოფითად ვილასაუბრო პირდაპირ ეთერში. თქვენ ხართ კარგი ადამიანი და იმიტომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, აი ჩემთვისაც რომ დაესვათ ეს კითხვა, მაგრად გავიჭედებოდი პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ნუ ხო რა ვქნა. ნუ ეხა იდეურიულად რომ სხვადასხვა მიმართულებით ვართ, ალბათ ძალიან ნათლად ჩანს. კარგი რამე მასწავლეთ ის მეხუთე შესწორების შესახებ ამიერიდან. მეხუთე შესწორება ხო? ამიერიდან გამოვიხენებ ხოლმე. მადლობა გიორგი, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო რესპონდენტი იყავით, როგორც გააგრძელეთ ბრძოლა. მადლობა თქვენ. გააგრძელეთ ბრძოლა და ამ დაპირისპირება მარტო უნდა გაგვაბრაზოს და გაგვაძლიეროს და არანაირად არ უნდა ჩამოგვაყრევინოს ხელები. კიდევ უფრო ძლიერდებით და კიდევ უფრო ბრაზობთ, როდესაც ჩვენ სამშობლოს გვტაცებენ ხელიდან. კი ბატონო, მადლობა თქვენ წარმატებას გისურვებ. დუშეთიდან ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი დღეს ირიბად იმ ხალხს დააბრალა მომხდარი, ვისაც ერჩოდნენ და არა მოძალადეებს. ნუ ასე გამოვიდა იმ განცხადებებიდან, რაც ჩვენ მოვისმინეთ. შევთავაზეთ, სხვაგან ჩაეტარებინათ ღონისძიება და უარი გვითხრესო. მე რაც მოვისმინეთ დღევანდელ ბრიფინგზე, იმის მოკლე შინაარსი პრაქტიკულად ასეთი აღმოჩნდა და გამიჩნდა კითხვა, ვინმე მთელი ქალაქის მასშტაბით. აი რომ დაიწყო სახელმწიფოს წინააღმდეგ შტურმი, როგორ უნდა უზრუნველყონ მაშინ წესრიგი. ამბობენ რომ იცოდნენ მოხდებოდა რაღაც ძალიან ცუდი და თუ იცოდნენ რატომ არ აღკვეთეს. აბა რა სახელმწიფო ეს? თუ გაქვს ინფორმაცია რომ ასეთი ძალადობა მზადება და მოძალადეების და დანაშაულის პრევენციისთვის არაფერს აკეთებ, მაშინ ან ხარ უსუსური, ან ძალიანაც გაწყობდა მთელ ქვეყანას პირდაპირ ეთერში ეყურებინა იმ სისხლის ღვრისთვის, რაც ნახა. გვიერთდება რეკლამის შემდეგ უკვე ზურაბ ჯაფარიძე, რომელმაც გუშინ პირველმა დაწერა სხვა შორის სოციალურ ქსელში საკმაოდ სადაო ფორმით, უпростоრეთ სიტყვებით, რომ 8 საათზე ძალადობაზე პროტესტის ნიშნად შეკრება დაიწყებოდა რუსთაველზე. გირჩი მეტი თავისუფლება და ზურაბ ჯაფარიძე რეკლამის შემდეგ.